მოგესალმებით. მე ვარ ფაილში.a.os მთავარი ადმინისტრატორი და ამ ვიდეო გაკვეთილში მე თქვენ გასწავლით როგორ შევიდეთ უქოს საიტებზე დარეგისტრირების გარეშე. ანუ როგორ გავიაროთ ავტორიზაცია. მაგალითად, jeleson.net. აქ მე არ ვარ დარეგისტრირებული. მართლა არ ვარ აქ დარეგისტრირებული მე და ვიცი რომ ეს საიტი არის უქოზის, იმიტომ რომ ავტორიზაციას რო ვაწვევი, აქ უქოზის ის არის აიკონი და სტანდარტული უქოზის შესვლა არის უბრალოდ. უბრალოდ დავაჭიროთ ავტორიზაციას და ზემოთ email-ში ავკრიფოთ თქვენი email-ი, რა თქმა უნდა თქვენ უქოზზე უნდა იყოთ დარეგისტრირებული. უქოზზე დარეგისტრირებული რო ხართ, რა email-იც გაქვთ, იქ ის email-ი ავკრიფოთ მაგალითად ჩემთან ქვემოთ კიდევ თქვენი პაროლი. ამის შემდეგ თქვენ რახან ასე შედიხართ, მოგთხოვთ დამცავი კოდის აკრეფას, მაგალითად ახლა ავკრეფ ესა ხ გ რ ხ და ჯ. ოი, არასწორად ავკრიფე. აი, უკვე შესული ვარ მე საიტზე, როგორც ხედავთ, აი, არც მთავარი ის, არც სურათი არ მიყენია, არაფერი არ მიყენია, ანუ მე მართლა არ ვარ აქ დარეგისტრირებული. თუ გინდათ ნებისმიერი საიტი მომწერეთ და იქ შევალ თქვენს თვალწინ. მაგას არ აქვს მნიშვნელობა. ხო, კიდევ რისი თქმა მინდა. ეს ვიდეო არის ექსკლუზიური. და ამ ვიდეოს ნახვა თქვენ შეგიძლიათ მხოლოდ files.a.o-ზე. ამას იმიტომ ვამბობ, თუ თქვენ უყურებთ YouTube-დან ან MyVideo-დან. აქ არის კიდევ ძალიან ბევრი ექსკლუზიური რაღაცეები. მოკლედ, ამით ეს ვიდეო გაკვეთილი დამთავრდა, თუ რამეს ვერ გაიგებთ, დაწერეთ თხოვნებში. გმადლობთ ყურადღებისათვის.